კიდევ ერთი გამოძიება თავდაცვის სამინისტროს შესყიდვებზე. ის რომ აუდიტის სამსახურის გადაგზავნილი მასალების საფუძველზე გამოძიება დაწყებულია, ტაბულას პროკურატურაში დაუდასტურეს. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე, სხვა ინფორმაცია სამ ეტაპზე ვერ მოგაჩნდა. მაგრამ დიდასტურებს და ნამდვილად მიმდინარეობს გამოძიება. აუდიტის სახელმწიფო სამსახურის მთავარმა აუდიტორმა ლაშა თორდიამ ტაბულას დღეს უთხრა, რომ შესწავლილი მასალები, რომელიც მათი აზრით დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, უკვე გადაგზავნილია მთავარ პროკურატურაში. ცნობილი გახდა ისიც, რომ აუდიტის სამსახური პარლამენტის ნდობის ჯგუფს თავდაცვის სამინისტროში 2011, 12 და 13 წლებში ჩატარებული შესყიდვების შემოწმების მასალებს მიაწვდეს. საქართველოს პარლამენტის ნდობის ჯგუფის განცხადების საფუძველზე, რომელიც ასევე წერილობით არის ჩვენთან შემოსული, ეს მასალები იქნა მოთხოვნილი, რომ გადა იგზავნოს ნდობის ჯგუფში, შესაბამისად ჩვენ ამ მასალებს გადავაგზავნებთ ნდობის ჯგუფში და შემდგომ ალბათ ნდობის ჯგუფი გადაწყვეტავს თუ რა რეაგირებას მოახდენს ამ მასალებთან დაკავშირებით. არ ეხება კაბელების საკითხს, არ ეხება არწყვების საკითხს, ვინაიდან ამ საკითხებთან დაკავშირებით მაშინ, როდესაც შემოწმება მიმდინარეობდა თავდაცვის სამინისტროსი, პროკურატურის მიერ იქნა აღნიშნული მასალები ამოღებული. შესყიდვებს ეხება, მაგას გეტყვით, თუმცა დეტალებს ვერ ვიტყვი, ვინაიდან ამის უფლებამოსილება არ გამაჩნია. მე მგონი, ეს განცხადები, რომელიც მათი მხრიდან კეთდება, არ არის აუდიტის სამსახურის მისამართით გაკეთებული, ზოგადად არსებულ სიტუაციაზე არის საუბარი. მე მგონი, მკვეთრად გამომიჯნო ის პოლიტიკური პროცესი, რომელზედაც არის საუბარი, ვინაიდან ჩვენ არანაირ მონაწილეობას ამ პოლიტიკურ პროცესში არ ვიღებთ. ამ პროცესების პოლიტიკურ სარჩულზე საუბრობდა თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ალასანია. მან თქვა, რომ ისი სოლიდური პოლიტიკური ძალის იმიჯის დაზიანება უნდათ, რაც არ გამოუვათ. ეს კონცენტრაცია ესეთი ამ ყველა საქმის ერთად წამოწევა მედიისთვის მიწოდება ბუნებრივია ძალიან დიდ ეჭვებს ბადებს, მაგრამ თვითონ კონტროლის პალატა, ანუ აუდიტის სამსახური, ჩემი მოთხოვნით შემოვიდა თავდაცვის სამინისტროში. რაც შეეხება თვითონ ამ საქმეს, რაზეც დღეს მიიღო სასამართლომ გადაწყვეტილება, რომ წინასწარი ასე ვთქვათ პატიმრობა არ შეეფარდებინა ჩვენი თანამშრომლებისთვის, ის საქმეც არის თავდაცვის სამინისტროს მიერ წარმოებული, დაწყებული და შემდეგ ერთი წლის წინ დაახლოებით გადაცემული პროკურატურისთვის. ამიტომ სწორედ ეჭვს ისიც წევს, რომ ეს იყო ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი და ეხლა ერთიანად წამოვიდა ესეთი შემოტევა თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, დიდი ეჭვია, რომ ამას აქვს პოლიტიკური სარჩული. უნდათ პოლიტიკური იმიჯის დაზიანება ერთ-ერთი სოლიდური პოლიტიკური ძალის, მაგრამ ეს მათ არ გამოუვათ. როგორც კი კიდევ ერთხელ ვთქვი, განსაჯაროვდება ეს საქმეები, საზოგადოება ნათლად დაინახავს თუ რა დიდ ფუნდამენტალურ პრობლემასთან გვაქვს ჩვენს ქვეყანაში საქმე. ეს არის არა სამართლიანი კანონების ნება, ეს არის ერთი კაცის ნება. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს სასამართლოს გადაწყვეტილება ექიმების საქმესთან დაკავშირებით. დღევანდელ გადაწყვეტილებას გულისხმობ, დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამშიც ყველა უდანაშაულო ადამიანი გამართლებული იქნება. ხოლო ამ კამპანიის აგორებით ყველაზე მეტად დაზიანდება თავად ირაკლი ღარიბაშვილის გუნდი და მისი ნაციონალური ოცნება პარლამენტში. ასეთივე პრინციპულობას ვისურვებდი უმრავლესობის ლიდერის მხრიდან კაბელების საქმის განსაჯაროებასთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი ერთობლივად მიმართულია თავდაცვის უწყების მისი ყოფილი ხელმძღვანელის და ირაკლი ალასანიას პოლიტიკური საქმიანობის წინააღმდეგ. როგორი ფორმით ფიქრობენ, ვარაუდობენ ახლა რაღაცა საქმეების შეკერვას და ესე ვთქვათ დაუცფათევად კიდევ ახალი რაღაცა სკანდალების და მიწიზრების გამოწვევას, ეს ნაკლებად მანერვიულებს. აუდიტის სამსახურს მასალების გადაგზავნა გუშინ უმრავლესობის ლიდერმა დავით საგანელიძემ სთხოვა. დეპუტატის თქმით, მაშინ როცა საუბარია, რომ პროკურატურა თავდაცვის სამინისტროში არსებულ ფაქტებს ცალმხრივად ან მიკერძოებულად იკვლევს, კონტროლის პალატის მასალების ნახვა საინტერესოა. საგანელიძემ დღეს კომენტარი ალასანიას წინააღმდეგ პოლიტიკურ დევნაზეც გააკეთა. თუ ადამიანს სიმართლის გარკვევა უნდა და თუ ადამიანს დარწმუნებულია პიროვნება პოლიტიკური ჯგუფი იმაში, რომ იქ ყველაფერი წესრიგში და დარღვევა არ ყოფილა, მაშინ პირიქით დაინტერესებული უნდა იყოს, რომ კონტროლის პალატის აუდიტის სამსახურის შემოწმება ვნახოთ და ამის უფლებაც აქვს და ბავალეებიც აქვს. ალექსი პეტრიაშვილი გუშინ წინ გახდა ოპოზიციონერი და მიაჩნია, რომ თავისი იდეები უნდა მიაწოდოს საზოგადოებას. დღეს გახდა თურმე ნაციონალური ოცნება, რაც ალექსი პეტრიაშვილი აღარ არის მინისტრი. არავითარი პოლიტიკური ნიშანი არ არის, მით უმეტესაც ეს ნდობის ჯგუფი დახურულ რეჟიმში მუშაობს. ჩვენ ფაქტობრივად შეზღუდული ვართ რაიმე კომენტარი გავაკეთოთ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, თუმცა ნდობის ჯგუფს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, ის არის ნდობით აღჭურვილი პირების
შეკრება პარლამენტის მხრიდან და შესაბამისად ჩვენ უნდა გქონდეს იმის საშუალება, რომ მაქსიმალურად თვალყური ვადავნოთ საიდუმლო შესყიდვებს. მე ამაში არათუ ხედავ რაიმე ტიპის უკანონობის ნიშანს. პირიქით მგონია, რომ საჯაროობის მოთხოვნიდან, გრიფის საიდუმლოს მოხსნის მოთხოვნიდან გამომდინარე, მეტი გამჭვირვალობის პრინციპიდან გამომდინარე, მე მგონი, რომ უკეთესია აქაც იყოს ეს მასალები წარმოდგენილი. Ну თავისთავად ახლა ის ფაქტი, რომ ზუსტად მაინდამაინც დღეს დაინტერესდა უმრავლესობა და მათმა ლიდერმა მოითხოვა მთავარი აუდიტისგან, აუდიტის სამსახურიდან ეს მასალები, მაშინ როდესაც მანამდე არაფერი არ მოუთხოვია პარლამენტს, რა თქმა უნდა, გარკვეულ სიფხიზლეს იწვევს, რომ ხომ არ ჩაერთო აქტიურად თავდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ და პირდაპირ თქვათ ახალი ოპოზიციური ძალის წინააღმდეგ, ასე თქვათ, პოლიტიკურ შეტევაში საპარლამენტო უმრავლესობაც. ალასანიას მინისტრობის პერიოდში თავდაცვის სამინისტროს საქმიანობაზე ყოფილ თანამშრომლებს ბრალი უკვე წაყენებული აქვთ ორ, ეგრეთ წოდებულ კაბელებისა და ჯარისკაცების კვების საქმეებზე.